გადაინაცვლოთ მესტიის მუნიციპალიტეტში, სადაც უხმანალეკმა სასოფლო გზები და ხიდები დააზიანა. ამ დროისთვის მდგომარეობა უკვე სტაბილურია. სულ დაზიანებულია 5 ხიდი, ასევე მოსახლეობის კერძო ტერიტორიები. გადაუღებელმა წვიმამ ელექტროგადამცემი ხაზებიც დააზიანა, თუმცა ელექტროენერგიის მიწოდება სოფლებში მალევე მოხერხდა. აღდგენითი სამუშაო მესტიის მუნიციპალიტეტის სოფლებში დღეს დილიდან განახლდება. ძალიან დიდი ზიანი მიადგა მოსახლეობის კერძო ნაკვეთებს და შესაბამისად ინფრასტრუქტურა არის ძალიან დაზიანებული. მუშაობს ტექნიკა, მუშაობს მთელი გამგეობა, მთელი სტრუქტურები და რავი, რაც შეგვიძლია მუშაობდა, აკეთებთ. აღდგენილია ბურჯი, უკვე დაცული არის, გაკეთებულია ჯებირი. მოსახლეობას მიადგა ზარალი, აგერ წაიღო მოსახლეობის მიმდებარე ტერიტორიაზე მდინარის პირას საციყო ყანები, სათიბები. დიდი ნაწილი წაღებულია, დაახლოებით 3 გექტრამდეა წაღებული მოსახლეობის მიწის ნაკვეთები. გარდა ამისა, დაგვიზიანა აგერი სახიდეგადო სასულები, რომელიც ამ ეტაპზე აღდგენილია. ამასთან უნდა გითხრათ, რომ რამოდენიმე სოფელში, ჭოლაში, ნენჯერში მეწყლის მოვარდნები იყო და დაზიანებული იყო შიდა სასოფლო-სამეურნეო გზები.